იცი რას ნიშნავს ორმაგი და სამაგი ფაქტორიალი, ან როგორ უნდა გამოთვალო? თუ არ იცი, ნახე როგორი მარტივია, ამ ვიდეოს ბოლომდე მოусმინე და არ დაგავიწყდეს გაუზიარო მეგობრებსაც, ვისაც აინტერესებს მათემატიკა. რას ნიშნავს ზოგადად ფაქტორიალი? მას ავღნიშნავთ ასეთი ძახილის ნიშანით. მაგალითად, სამის ფაქტორიალი როგორ გამოითვლება ნახე? ეს სამიანი უნდა ავიღოთ და გავამრავლოთ უნდა მის წინ მდებარე რიცხვზე იქამდე, სანამ ერთიანს არ დავწერთ. ანუ ყოველთვის ერთით ნაკლებ რიცხვზე ვამრავლებთ. სამჯერ ორი ექვსი, ექვსჯერ ერთი ექვსი. ესე იგი სამის ფაქტორიალი იქნება ექვსი. ხუთის ორმაგი ფაქტორიალი გამოვთვალოთ ეხლა. ნახეთ, ჩვეულებრივი ფაქტორიალის დროს ხომ დავწერდით ხუთჯერ, ოთხჯერ, სამჯერ, ორჯერ ერთი. რადგან ორმაგი ფაქტორიალი გვაქვს, ნახე პირველი წევრიდან დავიწყებ და ყოველ მომდევნო წევრს აღვნიშნავ. ხოლო შუა წევრებს ასე წავშლი და მას არ გამოვთვლი. ხუთჯერ სამი არის 15, 15 ჯერ ერთიც არის 15-ის ტოლი. ეს კენტი ფაქტორიალის შემთხვევაში. თუ კი ლუწი მექნება ფაქტორიალი და თან ორმაგი ფაქტორიალი უნდა გამოვთვალო, ჩვეულებრივი ფაქტორიალის დროს ხო დავწერდი ექვსჯერ, ხუთჯერ, ოთხჯერ, სამჯერ, ორჯერ ერთი. რადგან ორმაგია, ხომ ვთქვით, რომ ყოველი მეორე წევრი უნდა გადავამრავლოთ ერთმანეთზე. რადგან აქ მეტი წევრი აღარა მაქვს, ამიტომ ხუთსაც წავშლი, სამსაც და ერთსაც. ექვსჯერ ოთხი არის 24, 24 ჯერ ორი კი არის 48. ეხლა რას ნიშნავს სამმაგი ფაქტორიალი შვიდის? შვიდის ჩვეულებრივი ფაქტორიალი რომ გამოვთვალო, უნდა დავწერო შვიდჯერ, ექვსჯერ, ხუთჯერ, ოთხჯერ, სამჯერ, ორჯერ ერთი. სამაგის დროს უნდა აღვნიშნო ყოველი მესამე წევრი, ნახე? და შუა ორი წევრი წავშალე. შვიდჯერ ოთხი არის 28, 28 ჯერ ერთი კი არის 28 ტოლი. ასე ძალიან მარტივად შეგიძლია გამოთვალო ჩვეულებრივი ფაქტორიალიც, ორმაგი, სამაგი ან ნებისმიერი ფაქტორიალი. თუ მოგეწონა ვიდეო, არ დაგავიწყდეს, რომ გაუზიარო მეგობრებსაც, გამოიწერო გვერდი და კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო ვიდეოს შემოგთავაზებ.